თუ შენი ავტომობილის დაზღვევას აპირებ, ალბათ ეძებ და ადარებ, რათა საუკეთესო პირობები იპოვო. მე დაგეხმარები, საქმეს გაგიმარტივებ და პირდაპირ გეტყვი, რომ ასეთი დაზღვევა ავტოაქტივია. ის უნიკალურია, შენ საჭიროებებზე მორგებული და აერთიანებს ყველაფერს, რაც იდეალურ დაზღვევას სჭირდება, რომ თავი მშვიდად იგრძნო. დაზღვევა, გზაზე დახმარება, მანქანის მოვლა, რეცხვა, ტექ-დათვალიერება, ფასნაკლება საწვავზე. არარეალურად ჟღერს, ხომ? არადა არსებობს ასეთი სერვისი. დაზღვევა ავტოაქტივი. მთელი წელი შენი მანქანა დაზღვევულია ავარიისგან, ქურდობა-ყაჩაღობისგან, აფეთქებისა და ხანძრისაგან. მაშინაც კი თუ შენი მანქანა განზრახ დააზიანეს, რამე დაეცა, ან სულად სეტყვამ, წყალდიდობამ, ნებისმიერმა სტიქიამ დააზიანა, შეკეთებისა და ზიანის ხარჯებს ჩვენ ავანაზღაურებთ. და მეტიც, ჩვენი ლოიალობის პროგრამით პოლისში გადახდილი თანხა შეგიძლია ქულების სახით უკან დაიბრუნო. თუმცა ამაზე მოგვიანებით. დაზღვევასთან ერთად მთელი წელი შეგიძლია ისარგებლო მანქანის მოვლის სერვისით ჩვენს მეგობარ კომპანიაში ვუვლი. ვუვლი ავტომობილის მოვლის სერვისია, რომელიც ავტოაქტივის შეძენისთანავე საჩუქრად გადმოგეცემა. საჭიროების შემთხვევაში იძახებ ავტოექსპერტს, რომელიც შენ ნაცვლად აკეთებს ყველაფერს. გარეცხავს, შესამოწმებლად წაიყვანს სერვის ცენტრში, გამოუცვლის ზეთს, გააკონტროლებს პროცესებს და ყველაფრის თანხას წინასწარ შეგითანხმებს. თანაც ვუვლის პარტნიორების ფართო ქსელი აქვს. ანუ შენ აღარ მოგიწევს ხელოსნებთან სირბილი, საცობებში დგომა, რადგან შეგიძლია მანქანა სრულად ვუვლის მიენდო. ის ყველაფერს მოაგვარებს, თან ყველაზე დაბალ ფასად, თან სრული პასუხისმგებლობით. და ბოლოს, არ დაგვავიწყდეს GPI-ის ლოიალობის პროგრამა ბრუნო, რომელშიც ავტოაქტივის შეძენისთანავე ავტომატურად ერთვები. ბრუნო შენი მეგობარია და დაგეხმარება მეტი სარგებლის მიღებაში. ახლა მოგიყვები როგორ. შენ გაქვს ორი არჩევანი. პოლისის თანხა უკან დაიბრუნო და დააგროვო ქულები, რომლითაც შემდეგ ახალ პოლისს შეიძენ ან არსებულის თანხას გადაიხდი, ან ისარგებლო ფასდაკლებებით მთელი წლის განმავლობაში, რეცხვაზე, ტექ-დათვალიერებაზე, საწვავზე. ასე რომ GPI-ის დაზღვევით ავტოაქტივი შენს მანქანას ვაზღვევთ, ვუვლით და შენც უფრო მეტ სარგებელს იღებ. იმოძრავე, ჩვენ დაგაზღვევთ.